Adu maqtan, tu engan davitra, tai qavelshul zamgan tskhadebaze, risitma shegizliat, ra akhali tamashi tamashis momstreni var, tu ras nishnaus es, anu rom ragat saubari aris titko shekhba da raze shekhba, nu omi motkhova gelidegnan, ma Ivanishvili, to rastan gvoqsa. Ну, а где вот сагамстос мерав, мне самим тквес маqorobos, adloba motsavistis. А мне арафис конкретული თქმა არ შემიძლია ამ განცხადებაზე, იმიტომ რომ მე არ ვიცნობ ქართული ოცნების რაღაცა თამაშის შიდა კულუარულ რაღაც დეტალებს და მე მაგა ადრე როდესაც უკრაინა რუსეთის ომი დაიწყო, თუ გახსოვთ ქართული მთავრობის და პრეზიდენტის წარმოდგენების თქვა რადიკალურად იყო განსხვავებული და ახლა გამოჩნდა კიდევ უფრო რადიკალური ჯგუფი, ანუ ერთი ორგანიზმის შიგნით რაღაცნაირად სხვადასხვა პოზიციებზე დგომი ჯგუფებია ხო და ეს ყველაფერი რა ვიცი მე ყოველ შემთხვევაში არ მესმის საერთოდ ნახოთ ახლა ივანიშვილიც გამოსული იმიტომ ახლა ყალიბი აი მაგალითად მეც ხო თავისით ინიციატივით მოუწოდა ივანიშვილს გამოდიოდ ცოტა ეჭუმებარება და ხო და მეც ხო ვიძახე რომ უნდა გამოვიდეს მეთქი მაგრამ აი საწარმოდგენს რომ ყაველაშვილის განცხადებას დაემთხვა ხო შედეგის თვალსაზრისით ის რასაც ვიძახი რომ არ ანუ ახლა რომ სინამდვილეში ასეთი კრიზისული მდგომარეობა ყველაფერზე პასუხისმგებლობა მე მგონი თქვენც ერთ ადამიანს აკისრებთ მეც ამ ადამიანს ვაკისრებ და შესაძლოა ყველაშვილიც აკისრებს ხო აი უცბად აღმოჩნდა რომ ყველაშვილი ჩვენიანია და მე უბრალოდ არ ვიცი ანუ მოტივები არ ვიცი რა ამოძრავებს როგორ მოძრავებს ეს ხალხი მაგრამ შედეგი იგივე მოითხოვა. Ну, ამ შემთხვევაში ყარა როგორ ხვდა და ნუ ახთან რამდენად შეიძლება ეს იყოს მიზეზი, რაღაც ივანიშვილის პირადი ფინანსური პრობლემები. Აი, ამის გამო ხდება ეს ყველაფერი ახლა რასაც ვადენდებ თვალყურს, ახლა დაპირისპირება ამერიკასთან, ევროკავშირთან და ასე შემდეგ. Ვერ გეტყვით, არა მაქვს რამე კონკრეტული პასუხი. Მე რა, მე რასაც ვუყურებ, ანუ თვითონ ის პოლიტიკური სისტემა, რომელზეც პასუხისმგებელია ივანიშვილი. საოცარ რაღაცებს ხედავთ, ხო, ბოლო პერიოდში, იგივე წერილი რაც ახსენა, ხო, ხო, გუშინ. ანუ მე ვეთახმები, ანუ რო არ გავიმეორო და რაღაც ის იმ ნაწილში ანასრულად ვეთახმები, რაც გულისხმობს, რომ ფაქტობრივად ეს სიტუაცია ქართულ მოძებნებამ სრულფასოვან თვითონ შექმნა და ანუ მიზეზები მართლა მოტივი რატო გააკეთა ეს, მე არ მესმის. რაღაც შემთხვევაში არის ხოლმე გაცნობიერებული თუ აბოროტება, თუ გაუცნობიერებელია სიბრიყვია რაღაცა ქმედებები, მაგრამ ნუ რაღაც შედეგის თვალსაზრისით ჩვენთვის საზოგადოებისთვის ბევრი არაფერი არ იცვლება. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, რაც აი ეხლა ჩვენ გვაქვს მართლა აი რაღაცნაირად რო შევხედოთ, აი ეს დაპირისპირება, რომელზეც ჩვენ უამრავჯერ ვისაუბრია, მივიდა იმ კონდიციამდე, როდესაც ერთი დაპირისპირებული მხარის ლიდერი ციხეში ზის, ხოლო მეორე დაპირისპირებული მხარის ლიდერს სანქციები და არ ვიცი რაღაც სხვადასხვანაირი ფაქტიურად აი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო პოზიცია უფიქსირდება და მე ვფიქრობ, რომ ეს არც ერთი მხარისთვის არ შეიძლება იყოს, თუ მე რაღაცა ინფორმაცია არ მაკლია, შეუძლებელია ეს რაციონალური ადამიანებისთვის იყოს მიმზიდველი და სასურველი სიტუაცია. გინდა ივანიშვილისთვის და გინდა სააკაშვილისთვის. შესაბამისად, აი ამ სიტუაციას მიუხედავად იმისა, რომ არც მე, არც თქვენ რაღაც არ ვიცით ამ სიტუაციაში, გვიჩნდება განცდა, რომ ამის ასე გაგრძელება უბრალოდ არავის არ აწყობს. ანუ საერთოდ არავის არ აწყობს და ეს გვიჩენს იმის იმედს, რომ ვიფიქროთ, რომ რაღაცა წინადადებები შეიძლება მოვიფიქროთ, რომელიც გამოგვიყვანს აი ამ არანორმალური მდგომარეობა. მოდი მაშინ ამაზე ვისაუბროთ, ანუ რა არის გამოსავალი. ხა ევროკავშირმა შემოგთავაზა ფორმატი, რომ თქვა დასხედით, ისაუბრეთ ერთმანეთთან. ხო, აი ეს 12 პუნქტი რაღაც გადაწყვიტეთ ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ამას ვერ მივახციეთ. როგორ უნდა მივახციოთ, როდესაც ასეთი ეჭვები არსებობს? აი წარმოიდგინე, შენ გაქვს ესეთი ეჭვები, აი რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? აი წარმოიდგინე, რომ აგერ შენ თავნა მოვიდეს სტუმრად ქართული ოცნების წარმომადგენელი. ის რომ ჩვენთან ერთად იჯდეს. ანუ მასაც ხო რაღაცა დაუსვავდით, თვალებს შევხედავდით და ამ კითხვებს დაუსვავდით, ხო? ხო და მე მგონია, რომ ანუ სინამდვილეში ეს პროცესი, აი ეს სიტუაცია ქართული ოცნებისთვისაც არის რაღაცნაირი წარმოუდგენელი, რაღაცა საიტნოტური თუ სტრესული მდგომარეობა, იმიტომ რომ როგორ უნდა ახსნან, ან საერთოდ როგორ ხსნიან ისინი აი ამ ვითარებას, რომელშიც საკუთარი თავი თვითონ აღმოაჩინეს, თუ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ქართული ოცნების მოქმედი პოლიტიკოსისთვისაც კი, რომელიც მაინცდამაინც არის ტოპ იმაში არ შედის, ეს მდგომარეობა არის მოულოდნელი. ანუ რომელშიც ისინი აღმოჩნდნენ, ეს მდგომარეობა მათთვისაც კი მგონია, რომ არის მოულოდნელი. ხო და
Istorii rugor ganuitar de băie situația arău în aruici de ce ne ha picrop tu ești adevărat că în gamu sau al imera pe cei zile băi o să vă lujam și mai încar ce unii îmi toru ai nu arar se o să se tei o ce ne bismir anu arceune ma da halagos și sau politicul spectri ai am situația am ho ai am si gijem ca să ce unii vadă unii tu acus ho dar tu ne buli gaulina iconia am ce unii zganți obiuze. Anu, titonesc procesul. Anu, ce vadam de la ce nu scap? Anu, mi-e vuce, haso, es crizis, ramena irat boguardist. Ai damocles mahuili, romeli, ce înșeli, am procesul de davtidot, aris arceuneb. O, unde este arceuneb, unde ce atarde, samartlian. Roert Halda Samudamot, sinon, unde este dasul de... Ara, ce debuta să rămână să-ți lebe. Asta e tot. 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 Comar, așa da, asta nu ce am motivul nostru. Practic, urat meti da meti, mom creunda mă vut zebnot. Anu, aruci, șenic nebi, is ragat am meeting ze gamosul halhia tu, asa șemdeg, im halfunda real urat vut hrat, ce ni azrit, rarist, ori gamosavali am gomare obidan, ce nu e vik nebi, tim is imediat, ru aruci, cartulioț neba, naționalul imodzrava, uțfat, uazemova, dar ragața construcțiul e bigahte bi-a dat, da, it's caben, ragața canal, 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 Picareșii arceuneți, martelikit, hrate, ehla, culta, pelagina. Da, nu, nu, Și ari, anu, ce jurubit, ca să știu, alternativul tine de bă, ver, ca movis minet, ce ni azrit, coniaro, eta de tic, am usavalir, site-ul te stormeti, popti, tu vin mi-am as, realul ce ia paseps. Dar a situația, am niște stații, eri stosaze, staram, dar e mai slam, nu poara, are e gori popti, anu, te polarizația, de oligarhizația, rog, gavar, cu ce trasnișnaf. Tu e zori popti, verseva sulet, anu, teoriul de armăud genelia, dar n-ar ce nimic. Te vii șesul de gahlar. Asta s-a martorit de șeta hveba, dar a dat sa ima zera că genderul s-a chitat de șeta hveba. Și a izleba, e cosmic neul seriozul argumentat, tu esori tavari s-a chitat, iar acum ar smogoare bulla gazre. Ce nimic armăud genelia, tavari am văzut, am văzut pe și mai în țarira, bolu atitlis cam o lubașie, esori politicul țala. Îmi s-a tăiat cu atât ce n-ai rezolvat iar mie și cu atât ai rezolvat politica asta năger. Anu, Schwedi celia varse, bopta Schwedi celia opozițiul, celia arhs, cenzura, așa dată se. Anu, esco partidul. Argi ce vrei Ana tu argi ce vrei, sări tărzi că gămci. Arse boba saram cine vrei. Anu, arce unii bani de coi gîve să câte vrei, dar cu atât să cheli suplebo media, spactiura. Tu răgaz concretul tema zear, răgaz să gîje cear moi picre. Ან ეს ხო რას ნიშნავს, რომ ეს ორი პარტია თამაშობდა მუდმივად, აი ამ უცნაურ თამაშს. Და ჩემი აზრით, აი წეღან რაც თქვი, მეორე თუ არ გავიმეორო, რომ ასეთ კრიზისამდე მიიყვანა ორივე პარტიის ლიდერი ამ საერთო თამაშმა 10 წლის თავზე. Ანუ შესაბამისად გამოდის, რომ დეპოლარიზაცია ჩვენთვის და ნიშნავს პირველ რიგში იმას, რომ მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის ეს პოლიტიკური ბრძოლა დასრულდეს. Da, da, sruleba, șe, zleba, imșem, hoa, și tu, mișe, arge, debat, sihe, șpiru, el rix. Da, mi-au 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 rix. Da, mi-
საკაშვილო გამოუშვაო, უფრო მეტი პოლარიზაცია. ხო, მაგას რა თქმა უნდა, პირობის გარეშე მე ვიძახი შეთანხმებას გულისხმობ. პირობას შესრულების ვიჯერა მე რა. ხო და თუ არაფრის არ ჯერა, მე გეძახი თუ ეს პირობა შესრულდა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აი ამ 12 პუნქტის, ანუ მიშას თავისუფლების სანაცვლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღოს მუშაობაში მონაწილეობა, რომელიც ახლა ამ 12 პუნქტის შესასრულებლად მიმდინარეობს და საბოლოო ჯამში, როცა პროცესი დასრულდება, მან აღიაროს, რომ ეს საერთო ნამუშევარია. ეს იქნება ყველაზე კარგი ფაქტობრივი მტკიცებულება ჩვენი ევროპელი მეგობრებისთვის, რომ საქართველოში პოლარიზაცია დასრულდა. მაგრამ მე როგორ დავიჯერებ მაგას, ან შენ როგორ დაიჯერებ მაგას, თუ ამავე დროს ეს პროცესი არ დაიწყო საკონსტიტუციო ცვლილებებით. წეღანაზეც ვლაპარაკობთ. ანუ ჩვენ თუ მივიღეთ საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც თავისთავში გამორიცხავს ერთმართველობას, რომელთაც ვართ დაავადებული მთელი 30 წელია, მაგ შემთხვევაში შეიძლება მე და შენც დავიჯეროთ, რომ როდისღაც მაინც დადგება ის მომენტი არჩევნების შემდეგ, რომ ეს ამბავი დასრულდება. Მაგ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ორი პუნქტი არის მთავარი რაღაცნაირი ღერძი. დეოლიგარქიზაციაზე რა უნდა ჩაიწეროს? ხო, დეოლიგარქიზაციაც ხო მაგას ნიშნავს. შენ ხო ამის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკრაინული მაგალითი ჩვენთვის არ არის ადეკვატური. ჩვენ პრობლემა სიმდიდრეში კი არა გვაქვს. Ჩვენ პრობლემა გვაქვს ერთმართველობის, რომელიც ერთმართველი იყო მიშას, შევარდნაძეც, არ ვიცი, ვერ მოასწრო, მაგრამ ალბათ ესე იყო ზვიადიც და ფაქტიურად მანამდე კიდე ცეკა. ხო და აი ვინაიდან ეგეთი ისტორია გვაქვს, ჩვენთვის ახლა დეოლიგარქიზაცია მთავარი არის, რომ რამენაირად მოვახერხოთ ხელისუფლების შტოების დანაწილება. რაც მაგალითად ამერიკაში კონსტიტუციაში ეწერათ, თავიდანვე გაიაზრეს და ჩვენ 30 წლის დამოუკიდებლობის განმავლობაში უბრალოდ ვერ გავიაზრეთ. Da, იქნება ეხლა ვისარგებლოთ აი ამ კრიზისით, ეს ამბავი გავიაზროთ და აქედან დავიწყოთ. Ეს არის ჩვენი წინადადება. გასაგებია და ის რომ არ ჩაატარა ხელისუფლებამ ეს საგანგებო სესია, ნუ ჩაშალეს ფაქტობრივად. Ეს არაფერს არ ნიშნავს. Ეს მაგ ამაზე რა შეფასება გაქვს თქვენ? Მაგ ჩხუბის გაგზელება იყო. Ანუ ეს იყო ამ ჯგუფებს შორის. Ახო, ეს ძრა აბრალებს ხო ხელისუფლება ამბობს რომ აზრი არ ქონდა, შოუს მოწყობა უნდა და ოპოზიცია უნდა ჩატარებულიყო ეს საგანგებო სესია. ერთმანე, ანუ არა, თქვენს უნდა ჩატარებულიყო ეს სესია თუ არა, ეს კონკრეტულად მე. იცით რა არის? აი წარმოიდგინეთ, მე წარმომედგინა რომ სესიის ჩატარებას აზრი ექნებოდა იმ შემთხვევაში, ჩვენ თუ მართლა ფიქრებდით იმაზე, ეს ექვსი თვე როგორ გაგვეტარებინა. მაგრამ ოპოზიციამაც ისეთი უცნაური წინადადება წარადგინა, რომ ვერ დაგუჭირე მხარი. Ანუ ფიზიკურად ვერ დაუჭირე მხარი, რა დროს ახლა რაღაც ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნა. ანუ მინიმუმ ხო პატივი უნდა სცეს საკუთარ კოლეგებს. ესეთ რაღაცას რომ მოითხო, ჯერ ხო ამათ უნდა შეუთანხმო. Ანუ ოპოზიციაც ესეთია, როგორიც არის ახლა, თუ აღარ მინდა რომ თქვა, მაგრამ ხელისუფლებას ამის სარგებლობს. ხო და ერთმანეთს ვეხმარებით რა, ანუ რავთ, მე კი ვცდილობ, რომ ერთმანეთში ეს ამბავი მოგვარდეს, მაგრამ სინამდვილეში ეს ჯგუფში ხო ერთმანეთს ეხმარებიან.